ცნობილმა და უცნობმა ყავის და ჩაის კომპანიებმა საკუთარი პროდუქცია წარადგინეს. სავაჭრო ცენტრი ჰოლმარტი ფესტივალზე მისულ სტუმრებს საინტერესო აქტივობებით და შოუ პროგრამით დახვდა. წარმოდგენილი იყო ნივთების გამოფენა გაყიდვა და სპეციალური ფასდაკლებები გათამაშდა მაღაზიების ვაუჩერები და ასევე კომპანია არქი ჯგუფმა ვინის შეძენის მსურველებს სასიამოვნო სიურპრიზი შესთავაზა. გუშინ და დღეს წარმოდგენილი იყო და ჯერ კიდევ გრძელდება, რა თქმა უნდა, ქართული და არა მარტო ქართული, ასევე უცხოური ბრენდები, ისეთი ბრენდებია წარმოდგენილი, რომლებიც ჯერჯერობით არ იცის მომხმარებელმა, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ აი ამ ფესტივალის შემდეგ გაიცნო ისინი მომხმარებელმა და ყავის და ჩაის ფესტივალმა მიიღოს ყოველწლიური სახე და აუცილებლად მომავალ წელსაც დავგეგმავთ, ალბათ იქნება უფრო მასშტაბური. გუშინ არქი ჯგუფმა გაათამაშა ორი ვაუჩერი ბინის შეძენის მსურველებისთვის. გამოვლინდა ორი გამარჯვებულიც ასევე, მათ შეუძლიათ ბინის შეძენის შემთხვევაში გამოიყენონ ეს ვაუჩერები. ჩერი არის პირველი ინდუსტრიული ყავა საქართველოში. ჩვენ თავაზობთ ჩვენს მომხმარებელს დააგემოვნონ აქ ჩვენი ყავა და თან ასევე შეიძინონ, გვაქვს ორი ახალი სახეობა, ჩერი გოლდი და ჩერი ნატიფი. ასევე შეუძლიათ ჩვენთან შეიძინონ და დააგემოვნონ კიდევაც.